ჯიპისის საზაფხულო გათამაშებაში ყველაზე ირგვლიანი ანინე ჯვარშეიშვილი აღმოჩნდა. სააფთიაქო ქსელის ერთგული მომხმარებელი ახალთახალი ავტომობილის მფლობელი გახდა. მინი ქანთრიმენის გასაღები მოგებულ საზეიმო ვითარებაში გადასცეს გუშინ. დიდი მადლობა ჟღარბოდი. ცხოვრებაში არაფერი მოუგია, ამიტომაც ვერასოდეს წარმოიდგენდა, რომ 67 წლის ასაკში გაუმართლებდა. 40 წელია საჭესთან ზის, თუმცა ავტომატური მართვის მანქანა არასოდეს ყოლია. უკვე წლებია თანამედროვე ავტომობილის შეძენაზე ოცნებობს. სურვილი კი ფარმაცევტული კომპანია GPS-ის წყალობით აუსრულდა. ვეუღლებ დავიჯახე შენი ვაშლები თამაშდებაო და რომ მივედი იქა მე ვუთხარი არა ვაჟა მეთქი 26 პარასკევს არის მეთქი და 26-ია დღესო და გავშალე ეს ჩემი 60 ბილეთი და ნუ რა ძალიან მოლოდინის გარეშე ასე და თვალებს არ დაუჯერი აგერ შვილიშვილებმა ნახეს რომ ეს ის ნომერია რომელიც მე მქონდა ხელში და ნუ რასაკვირველია ცოტა შოკში ჩავარდე. ესაა ის ირგვლიანი ბილეთი, რომლის საშუალებითაც მოვიგე ერთკვირიანი მოგზაურობა მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. წარმატებული აღმოჩნდა 26 ივნისის დილა გიორგი ინაურისთვის. პროფესიით გერმანისტი შეერთებულ შტატებში მოგზაურობაზე ოცნებობდა. GPS-ის საზაფხულო პრიზი მოგზაურობა საოცნებო ქვეყანაში სწორედ გიორგი ინაურს ერგო საჩუქრად. ამერიკაში ერთკვირიან მოგზაურობას აგვისტოს ბოლოს გეგმავს. მოგებას არ ელოდა, ამიტომაც მეგზური ჯერ არ შეურჩევია. GPS-ის პრიზის მომხმარებელი ვარ, ბილეთი მქონდა სულ სამი ბილეთი. და ეს პრიზი ჩემ შემთხვევაში იმიტომ არის ასეთი ძვირფასი, რომ ჩემი მშობლები არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე სამი წელია და ხო სამი წელი ისეთი პერიოდია, ნოსტალგია გვაქვს, გვინდა ჩვენც ვნახოთ, მათაც ვნახონ და მგონი მომეცა შანსი რომ ვნახო ჩემი მშობლები. ეხლა ვინ მოიგებს ქანთრიმენს? ახალთახალი მანქანა. GPS-ის საზაფხულო სუპერპრიზები 26 ივნისს რუსთავი 2-ის დილის გადაცემის პირდაპირ ეთერში გათამაშდა. მთავარი პრიზების გარდა ფარმაცევტულმა კომპანიამ 5 აპრილიდან 15 ივნისის ჩათვლით მომენტალური გადაფხეკვით მომხმარებელს 40,000-ზე მეტი საჩუქარი მოაგებინა. აი იყო თავის მოვლის საშუალებები, ეფლის ტექნიკა, წვრილი ტექნიკა საოჯახო, სასაუბრო დროები და მრავალი სხვა. წელს ჩვენ გვყავს 40,000 გამარჯვებული და სამი სუპერპრიზის მფლობელი, ახალთახალი ავტომანქანა მინი ქანთრიმენი, მოგზაურობა საოცნებო ქვეყანაში და მოგზაურობა საქართველოს კურორტზე. ყველას ვულოცავთ ამ გამარჯვებას. უკვე 6 წელია, რაც ფარმაცევტული კომპანია GPC მომხმარებელს სხვადასხვა გათამაშებებით ანებივრებს. ინოვაციური და სანდო სააფთიაქო ქსელი GPC ერთგულ მომხმარებელს სიურპრიზებს მომავალშიც პირდება. და ყველაზე.